ჩვენ ახლა ვიმყოფებით ციურიხის ქუჩაზე, იქ სადაც უხმა ნალექმა და ძლიერმა წვიმამ პრობლემები შექმნა. ახლა კადრში გაჩვენებთ თუ რა ვითარება ადგილზე. მაყურებელი ახლა კადრშიც ხედავს, რომ აი ამ საცხოვრებელი სახლის გალავანი ჩამოიშალა, ჩამოინგრა ამ ტერიტორიაზე და მათ შორის მოიყოლა ავტომობილი, რომელიც არის ძალიან დაზიანებული და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ როგორც ამ ავტომობილის მფლობელი ამბობს, ამ მანქანის გამოყენება უკვე არის უბრალოდ შეუძლებელი. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ციურიხის ქუჩაზე, რომელიც მთაწმინდის რაიონში მდებარეობს, ინფორმაცია აქვს თბილისის მერიას, მათ შორის მათ მიერ გაკეთებულ განცხადებაში და გავრცელებულ განცხადებაში წერია ის, რომ ამ ტერიტორიაზე ეს კლდე და გალავანი ჩამოიშალა, თუმცა აღსანიშნავია ის, რომ მთელი ამ დროის განმავლობაში ადგილზე არ მოსულა არც მძიმე ტექნიკა და ადგილზე გაწმენდითი სამუშაოები არ დაწყებულა. როგორც ადგილობრივები ყვებიან, მერიის წარმომადგენლები და 112-ის თანამშრომლები ადგილზე იმყოფებოდნენ, უბრალოდ დაასურათ ეს ტერიტორია, თუმცა ვერ დაუკონკრეტეს ამ ადამიანებს, როდის მოვა მძიმე ტექნიკა და როდის გაწმენს ამ ტერიტორიას იმისთვის, რომ ადგილზე ავტომობილებმა გადაადგილება შეძლონ. აღსანიშნავია ისიც, რომ ეს წყალი, რომელიც სწორედ ამ საცხოვრებელი სახლის გალავანი ჩამოშალა, მათ შორის გაანადგურა ხილი და ის სასოფლო სამეურნეო სავარგულები, რაც ამ ტერიტორიაზე აქ მაცხოვრებელ ადამიანებს აქვთ და შეიძლება ითქვას, რომ მათ ფაქტობრივად მთელი შრომა აქვთ წყალში ახლა ჩაყრილი და როგორც ამ საცხოვრებელი სახლის მეპატრონე საუბრობს და ამბობს, რამდენიმე დღის წინ კიდევ ერთხელ დაზიანდა მის საცხოვრებელ სახლში ეს ტერიტორია და მათ შორის გამაგრებული სივრცეები. ამის შესახებ მიმართა თბილისის მერიას, მაგრამ მათგან მიიღო პასუხი, რომ დახმარებას ისინი ვერ აღმოუჩენენ. ახლა ეს ადამიანები სწორედ თბილისის მერიისგან ელოდებიან პასუხს, იქნება ამ შემთხვევაში მაინც აღმოუჩინონ მათ დახმარება და სწორედ ამ ტერიტორიის გამაგრებაში მაინც დაეხმარან. ხმა იყო და გამოვიდა. რატომ არ გაწმინდეს, რა გითხრეს? მოვარენ. როდისო? ვეგეთ, მე როგორც ფიქრობ, თბილისს მინდა, მე და მე ამოვლენ ახლა. ჯერ იქ აგა ისიგითა ტაქცეულები არის. ბიჭები. ხო. მე ერთად გადმოანგრია. არაფერი არ ვთქვამთ დღეს რომ იყვნენ მოსული ანაზღაურების ნაწილზე მაგალითად. არაფერი. გავიტან თამაშურა, ქუჩა ჩაკეტილი რა. სურათები გადაუღეს, პატრულმაც იყო ხე. სურათები გადაუღეს და გავიდა. ეს არის ყველაზე პრობლემური, აი ბეტონის ფიზები. ეს საიდან წამოვიდა? ხო. გადმოვარდა. მე აქედან მოწყდა კიდე გადავარდა. აი ვაზები ხილი. ფიშარი მოყოლილი აქვს. ვაზები. თქვენ სახლში იყავით ამ დროს? არა, ჩემი შვილი იყო. ალბათ ხმაც ექნებოდა ამ ხელა. კი, ღამე რა იგო და გამოვიდა. იქ მეზობელი გამოვიდა და უზახა. იძახის მე მეგონა სახლი დამენგერავ, ის კაცი მღელა ხმა ქონდა. არა, იყვნენ მერიიდან სამაშვილო იყო კიდე. ხოდა დღეს მოვახერხებთ რამენერად და ბევრი პრობლემაა და ქალაქშია. აუ ველოდები რა. აი ეს ხო და ეს ერთი რამდენიმე დღის წინ იყო დიდი წვიმა, მაშინ დაინგრა. ის უხელ დაინგრა გზის პირა. შევიტანე განცხადება ორი მომეფით დახმარებას. ხო. სთხოვეთ ესე იგი მერიას. კი, დახმარებას შევიტანე და უარი. მთაწმინდა, პლეხანოვი, ნახალოვკა, ორთაჭალა. ეს იმ უბნების მცირე ჩამონათვალია, სადაც უხმა ნალექმა და ძლიერმა წვიმამ პრობლემები შექმნა და სადაც ადამიანები, ადგილობრივი მაცხოვრებლები ძლიერი წვიმის შედეგებს ამ დრომდე ებრძვიან.